ვიღაცამ დაგვიწერა, შენი გემოვნებით რომელიმე Mercedes-ი დააგორე მთიდან და 1000 გამომწერი იქნება ჩემზეო. გამომწერი ახალი შემოთავაზებაა, ძმაო. აუცილებლად გამოიწერეთ არხი, რა ვიცი. დავიძრათ ძმაო, ცოტა მძიმედ დაიძრა ჩვენი 2-დან 2 დიზელი, მაგრამ დაწმუნებული ვარო თავდაღმართზე სისწრაფეს აკრეფავს უეჭველი. აჰა, ეხაც უკვე 100-ით მივდივარ ძმაო, ამეებს ავარიდოთ თავი. მაქსიმალურად უნდა ვეცადო რომ გადავარჩინო მძღოლი ამ სიტუაციაში, მაგრამ არ მაქვს უფლება რომ გას ფეხი აუშავ. ფეხი რა გაიღო და ხელი. უკვე განვავითარეთ 170, 100, 200 ავედით უკვე რას იჩქარი აუკრიბეთ ოვერლევის გამო ძრავი დაგვისიანდა და ვაი მე დავიღუპეთ. დავიღუპეთ ძალიან აგვეხა. შენ კაი კაცი მოკო დაუკვე შიგნით ეგ ფაქ. ვაი მე ჩემ ვაი ვაი მე ჩემ. აი გაფრინ შავომეს ხა. აი პატარა დიზაინის ცვლილება მანქანაში. შემდეგ ძრა მანქანა დავაგოროთ.